მოკლედ, შავი ღვინო ჩემია და მინდა რომ რამდენიმე წინადადებით გაგიზიაროთ ჩემი სიხარული. უპირველესად მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა თქვენი სიყვარულისთვის, თქვენი მხარდაჭერისთვის, თქვენი სითბოსთვის. ნახევარი საათით ადრე მოვედი, ვიდრე ღონისძიება დაიწყებოდა. გულწრფელად გეტყვით, დავჯექი განმარტოებით და თქვენზე ვფიქრობდი. მადლობა თქვენი სიყვარულისთვის და მინდა გითხრათ, რომ მეც ძალიან მიყვარხართ. მოკლედ, ესე იგი, დღეს წარვსდგები 11 ფესტივალის გამარჯვებულის სტატუსით. მე თქვენთვის 15 ფესტივალი მქონდა ნათქვამი. რა თქმა უნდა, ტყუილი არ მithქვამს. უბრალოდ თურმე ამ ფესტივალს ახლა გავიგე, ყავს 2000-ზე მეტი გამარჯვებული და ხდება ისე, რომ ესე იგი გაგრძელება მეორე ტური ექნება, ტური ქვია, მეორე ღონისძიება იქნება ამ ფესტივალების, უფრო მარტივად რომ ავხსნა. აი ჩემი ნიუ-იორკის ფესტივალებში გამარჯვება დღეს არ გამოცხადდება, ის იქნება უკვე შემდეგი ღონისძიებისთვის, რომელიც სავარაუდოდ გაიმართება გვიან შემოდგომ।